საქართველოს ბიზნეს გარემოს გასაცნობად იუსტიციის სამინისტროს უკრაინელ ბიზნესმენთა დელეგაცია ესტუმრა. იუსტიციის მინისტრის მოადგილესა და მთავარი პროკურორის პირველ მოადგილესთან მათ კორუფციასთან ბრძოლის ეფექტურ საშუალებებზე, სისხლის სამართლის რეფორმასთან და დანაშაულთან ბრძოლის კუთხით გაწეულ სამუშაოებზე ისაუბრეს. უკრაინელი სტუმრები ბათუმის იუსტიციის სახსაც დაათვალიერებენ. Ჩვენ ამბობთ გვიამაყება რომ უკვე ტრადიციად იქცა იუსტიციის სამინისტროში და პროკურატურაში სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული დელეგაციის მიღება და მას მიძლობა ჩვენ საუბარი შეეხება იმ რეფორმებს რომელიც წარმატებით გაატარა საქართველოს სისხლის სამართლის რეფორმის კუთხით ანტიკორუფციული მიღწევების კუთხით ასევე საჯარო სამსახურის მთლიანი რეფორმის კუთხით ჩვენ უმასპინძლეთ უკრაინელ ბიზნესმენთა დელეგაციას მათ გავაცანეთ თუ რამდენად მარტივია საქართველოს ბიზნესის კეთება რამდენად მარტივია სახელმწიფო პროცედურები რამდენად ეფექტურად მუშაობს სახელმწიფო სექტორი იმისათვის რომ უფრო მეტი ინვესტიციები შემოვიდეს საქართველოში, უფრო მეტი ადამიანი დასაქცეს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარია, ჩვენ ვისაუბრეთ ძალიან ბევრი რეფორმების დეტალებზე, რომელიც მათ ძალიან დაინტერესებს. Приехала группа украинских бизнесменов. Ჩამოვიდა უკრაინელი ბიზნესმენების ჯგუფი, რათა უკეთ გაეცნონ საქართველოში არსებულ ბიზნეს გარემოს. იმედი გვაქვს, რომ ბევრი მათგანი მოისურვებს ინვესტიციების ჩადებას თბილისში, ბათუმში, ფოცსა და სხვა ქალაქებში. ეს არის გაცნობიტი ვიზიტი, რომლის მიზანია პასუხების მიღება და საქართველოს ეკონომიკური სასწაულის პირადად ხილვა. Ознакомительно.